sacan las guitarras, tenores de verbo y dietro, tú de tipo que es fin, a veces aún está murmanis, magra, a veces aún de tener la dice, o es fin, murmanis arias. Murmanis arias, si es un des. El dar que está hace, concerto maestri, dar ya más. Gracias.
1926 წელს ისევ აგორდა დიდი ივანეს წინააღმდეგ კამპანია და დიდი დისკუსიები დაიწყო მის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, რომელიც თითქმის გრძელდებოდა აი 26 წლიდან, პლუს მინუს ხან ჩაცხრებოდნენ, ხან ისევ, და 26 წელში ბოლო შეტევა იყო დიდი ივანეზე. მაგრამ უცნობ მოხდა რაღაც გაურკვეველი, დღემდე ვერ დაადგინეს რა მოხდა და რატო. მთავრობა, საბჭოთა მთავრობა და ხელმძღვანელობა შემობრუნდა რაღაცნაირად ივანე ჯავახიშვილისაკენ. 1928 წელს იგი აირჩიეს დეპუტატად უმაღლესი საბჭოს საქართველოში. 1929 წელს საბჭოთა კავშირის მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილ წევრად, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში არ ჰქონდა მეცნიერებათა აკადემია, და სულ რაღაც რამდენიმე თვის შემდეგ 1940 წელს, როდესაც ჩვენთან მეცნიერებათა აკადემია დამყარდა, ივანე ჯავახიშვილი უკვე აღარ იყო ცოცხალი. ნიკო მუსხელიშვილი ეტყვის მაშინ, რომ დღეს აღარ არის ჩვენთან, ვინც უნდა ყოფილიყო აკადემიის პრეზიდენტიო. ახლა საკურველი ისაა, რომ აი ამ წლების განმავლობაში ამდენი უსიამოვნება ჰქონდა მას და ამდენი რამე გააკეთა და ამდენი დაწერა ამ კაცმა. ნუ ჩვენთვის, მუსიკოსებისთვის ძალიან საინტერესოა ის ძვირფასი წიგნი, რომელიც მან დატოვა ქართული მუსიკის ისტორიის ძირითადი საკითხები, მთელი შრომა, სადაც პირველმა მან მეცნიერული ანალიზი, ასე ვთქვათ, გაუკეთა ქართულ მუსიკას, რაც კი მაშინ მასალა იყო და რაც მოიძია. და 1940 წლის თვრამეტ ნოემბერს, ზუსტად ახლა დაახლოებით ის დროა, როდესაც შეწყდა ლექცია. ის დილიდან თავს თურმე ვერ აგრძნობდა კარგად და სახლშიც უთხია, და უთხრეს, რომ იქნებო, ასე იცოდა, უროცოდა, უკეიფო თავარო ეს სიტყვა, უკეიფო თავარო, და უთხრეს იქნებო, არ ჩატარო და არაო, როგორ ხალხი მოვაო და ეხო არ გავაწმინდებო, და მაინც წამოვიდა 8 საათისთვის და ხელოვნების მუშაკთა სახლში, სოლოლაკში დაიწყო 8 საათზე ლექცია და გასტანა დაახლოებით აი ეს დრო, რაც ჩვენ აქ კონცერტზე ვსიმართ. ის მაგიდასთან იჯდა და ის იატარებდა ლექციას მარტო და უცბად ცუდად რო გახდა შეატყვეს, რომ გაჩერდა და ასე ვთქვათ, ხელი მოიშველია, რომ თავი დაედო ხელზე ესე, და წუთით სიჩუმე ჩამოვარდა, ყველა გაჩერდა ესე, და ვერავის ვერ გაებეთნა, რომ რა, და უცბად რომ იგრძნეს, რომ ცუდად იყო, პირველი რიგიდან აკაკი შანიძე სცენაზე ავარდა და შეაშველა ხელები, რომ ის არ დაცემულიყო. Ну, сухут сучи икве გარდაიცვალა დიდი ივანე და ისე სული წავიდა საქართველოს ეცაში. ჩვენი საღამო დასასრულს უახლოვდება. ჩვენ ახლა ალბათ აპლოდისმენტები შეიძლება არ დაგჭირდეს. ეხლა ქალბატონი მანანატო იაშვილი შეასრულებს შოპენის ნოქტიუმს. Та пирдапир кадавабак боло номерс сагалобелс, რომელიც ეწუნება როგორც მთელი საგა